Bosnia Herzegovina da randomime dghis cin dabrundile, magram pikrebit isev am kveqanas da ik gatarebul dghebs davtrialeb. Eurosapchos mitzoevit kartvelebma da osebma es kveqana davatvalieret. Bevri gavigett da sapikralits mogetsa. Meutsi saukunis bolos Bosnia Herzegovinashi ert-erti qvelaze sisxlis mqureli konflikti gachaghta. Bosniakebi, serbebi da khorvatebi ertmanets arindobtnen. Atasobit bavshi Sarajevos brzolebis dros daiqopa. Margarita Ahludiani guiqoba tsakitkhuli maqs tqveebs, tualebs tsxridnen da ertmanets amotkhrili tualebit savse vedroebs ugzavnitneno. Am kveqanashia khalakis Srebrenica, sadats omis dros serbuli samkhedro shenaertebis zarumadgenlebma Kalebi da katsebi gaatsalkeves da qvela katsi daakhloebit 800 bosnieli muslimi kholo tsarmomavlobis da religiuri mrtsamsis gamo dakhvrites. Srebrenicas tragedia meore msoplio omis shemdeg Evropis qvelaze sisxlian mqlelobad aris aghiarebuli. Adglobrim mokheleebs arasamtavrobo sektoris da mediis tsarmomadgenlebs titkos agarts undat tsarsulis gakhseneba. Gveubnebian momavlisken viqurebit da tsarsuls viviqebt. Sarajevos meriaši, serbi da bosnieli mokheleebi gveubnebian rom ertmanetis tsinaaghmdeg ibrzotnen. 1995 წლამდე, მაგრამ ახლა ერთად წვეტენ ქალაქის პრობლემებს. 18 წელი გავიდა თითქოს. ვერც ჩვენ და ვერც ჩვენი ოსი კოლეგები ვერ ვიჯერებთ, რომ ბოსნია-ჰერცეგოვინას ფედერაციაში მცხოვრებმა ადამიანებმა ეს ტრაგედია დაივიწყეს. ავტობუსში დინა ალბოროვას ვესაუბრები. მისი აზრით, ბოსნიაში მცხოვრებთა შერიგების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი ის არის, რომ ჰააგის ტრიბუნალმა სამხედრო დამნაშავეების დასჯა დაიწყო. Თვითონ ბოსნიელები კი სამ ძირითად სამშვიდობო მიმართულებას გამოყოფენ. გზების გახსნა, საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებით ინფრასტრუქტურის აღდგენა და დევნილთა დაბრუნება. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ისაა, რომ კონსტიტუციით ყველა ერის თანასწორობა დაფიქსირდა. ახლა ბოსნია-ჰერცეგოვინას სამი პრეზიდენტი ჰყავს: ბოსნიელი, ხორვატი და სერბი. გადაწყვეტილებებს ურთიერთშეთანხმებით იღებენ. ეს ამბები გავიგეთ და თითქოს დამთხოვა იყო. Იმ საღამოს Facebook-ში გორიდან მეგობარი ზურა ყაულაშვილი მწერს. ცხინვალის ჯგუფში ჩემი დიშვილია და შენ კარგად გიცნობს. ვიცოდი რომ ზურას და ცხინვალშია გათხოვილი და მისი ოჯახი იქ ცხოვრობს. ისიც ვიცოდი რომ ორი დიშვილი ყავს და ერთი მათგანი ჟურნალისტია. მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი რომ ჯგუფში ჩვენთან ერთად იქნებოდა. თვითონ ზურა ლიახვის ხეობიდან დევნილია და დედასთან ნაზიბერუაშვილთან ერთად კარალეთის დევნილთა დასახლებაში ცხოვრობს. Nazidei da kalta samshvidobo mozraobis aktivuri tsevria da tsdilobs tavisi tsvili sheitanos shvidobis mshenebloboshi. Dilitve movzebnen ino da kartulad veubnebi. Me zuras megobari var metki. Vicio kartulad ve mipasuha. Didi khania zura da nazibebo ar ginakhavs metki vekitkheb. Omis mere agar shekhvedri varto. Kholot Stambulshi bebia da deda chemi shekhvdneno. Zalian menatrebiano. Khma ukankalda. Mets veraphers veubnebi. Ukherkhuli pauza chamovarda. Chven sin mediatura shvilisis. Ახლა საზღვარი ჩვენ გახსნილი გვაქვს და შეგიძლია რუსეთის პასპორტით ვლადიკავკაზიდან შემოხვიდეო, ეუბნება ნინოს. ცხინვალში აღებული პასპორტით არ შემომიშვებენო, პასუხობს. თან თავს მაღლა არწევს. მის თვალებს ვერ ხედავთ, მაგრამ ვგრძნობთ, რომ შეიძლება ერთი სიტყვაც და ტირილი დაიწყოს. ძალას ვიკრებ და ვამხნევებ. ყველაფერი კარგად იქნება. ცოტაც და ისევ შეხვდები ბებოს და ბიძებს მეთქი. იმ დღით სულ ამაზე ვფიქრობდი. Bosnielebma omis dasrulebistanave gzebi gaxsnes da adamianebma tviton daiqes sherigeba. Chventan kin tragedia gzeldeba da tragedia am ghobeebsa da mavtukhlartebshia, romlebits ojakhebs qops da natisaveps ashorebs. Gvisheneben am ghobeebs, kartvelebs da osebs da upro gvatsileben ertmanits. Albat khvdeba chveni ketilis msurveli bqalebshi rom adamianebi politikosebze upro straf dakherkheben urtiertobebis aghdgenas da sherigebas. Arada tu Bosnia-Hercegovinashi moakherkhes. Ჩვენ აფხაზებმა და ოსებმა რატომ ვერ უნდა მოვახერხოთ? ქართულ ოსური ერთობლივი ჯგუფი ავტობუსით ბოსნია-ჰერცეგოვინას სხვადასხვა ქალაქებში მოგზაურობდით. დრო საკმარისი გქონდა, რომ ყოველი შეხვედრის შემდეგ ერთმანეთთან გვესაუბრა. ერთ-ერთი დისკუსიის დროს ქართული ჯგუფის წევრები ევროპულ განათლებაზე, ღირებულებებზე და ჩვენს პოლიტიკურ კურსზე ვსაუბრობდით. საუბრის დროს მიხვდით, რომ ინფორმაცია ძალიან ცოტაა ცხინვალში. პროპაგანდა მხოლოდ ანტიდასავლურ კამპანიას ეწევა. ერთ-ერთი კოლეგა გვეუბნება: Europa cum ერთსქესიანთა ქორწინება აო. Ვუხსნით რომ ადამიანის უფლებებია მთავარი ევროპაში, რომ ყველა უმცირესობის დაცვის გარანტი კანონმდებლობითაა გამაგრებული, რომ ევროპა ხარისხიან განათლებას და ღირსეულ ცხოვრებას ნიშნავს. Ვკამათობთ, მაგრამ კამათი კონსტრუქციულია. Გვისმენენ და ჩვენს ვუსმენთ. Გვეუბნებიან რომ რუსეთმა ფიზიკურად გადაარჩინა სამხრეთ ოსეთი განადგურებას და მხოლოდ რუსეთს ენდობიან. Საბოლოოდ თან ხვდებით რომ ჩვენი ურთიერთობების დალაგებას დრო სჭირდება.
ჩვენ უნდა შევძლოთ მათთან თანასწორად საუბარი, ისე არაფერი გამოვა. Ერთმა კვირამ სწრაფად გაირბინა. სარაევოდან სტამბოლში ერთად გამოფრინდით. სტამბოლიდან კი ჩვენ თბილისში, ოსი მეგობრები კი მოსკოვში უნდა გაფრენილიყვნენ. თბილისის რეისამდე 45 წუთი რჩებოდა. ტრანზიტის უსაფრთხოების შემოწმება სწრაფად გავიარეთ და ისე მოხდა რომ დავიფანტეთ. Მე, ირაკლი ქობალიამ, კოტე ჩოკორაიამ და თემურ თორდინავამ ერთმანეთს გადაულაპარაკეთ. Normaluri დამშვიდობებაც ვერ მოახერხეთო და მოსაწევად წავედით. Იქიდან გამოსულებმა კი ესკალატორზე ალანი შევნიშნეთ. Ის ზემოთ ამოდიოდა და მოგაძახა. დაბლა დამელოდეთ. Ახლავე ჩამოვალ, მთელი ჯგუფი მანდგელოდებითო. სწრაფად ჩავირბინეთ. ოს კოლეგებს გადავეხვიეთ. ბიჭებმა მოგვაძახეს. Თუ ცხინვალში ჩამოხვალთ უსაფრთხოებაზე ჩვენ ავიღებთ პასუხისმგებლობასო. ჩვენც თბილისში დავპატიჟეთ. Ემოციურად დავემშვიდობეთ ერთმანეთს. Უკვე თბილისში გავიგეთ, რომ ჩვენი ჯგუფის წევრმა ოლესია ვართანიანმა სამშვიდობო ჟურნალისტიკის პრიზი მიიღო. Მიხარია, რომ ოლესია და რადიო თავისუფლებას თავისი წვლილი შეაქვთ მშვიდობის ჟურნალისტიკაში. Ეს დღეები ისევ ბოსნია-ჰერცეგოვინაზე და ჩვენს ამბებზე ვფიქრობ. Კიდევ მომიწია ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ბანერების და მავთულხართების მონტაჟის შესახებ რეპორტაჟების გაკეთება თავისუფლებაზე. ჩაკეტილი გზა, გაყოფილი ოჯახები, დაშორებული ნათესავები, ადამიანები, რომლებიც უფრო ადრე პოულობენ საერთო ენას, ვიდრე პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. დღეს ნაზიდეი დავნახე. Პირველმა თვითონ მომაძახა ნინომ დარეკა და გვითხრა იქ გოგააფცია ორი ახლოს გავიცანიო. Მეც წვრილად ვუამბე ბოსნია-ჰერცეგოვინას ამბებს. ნაზიდეი დასაც სრემლი მოადგა. Ისევ ეს ჩაკეტილი გზა, მაგრამ მაინც იმედი, რომ მალე ნაზიდეი და ისევ ნახავ შვილიშვილებს და ჩვენც შევხვდებით ჩვენს ოს მეგობრებს თბილისში, ცხინვალში. Მე ისევ თბილისში და ცხინვალში. Მანამდე კი ცოტა დრო და გზების გახსნა გვჭირდება აუცილებლად.